მერე სისხლის კივილი და რა ასე ვინა მიცნო. ბიჭო, ბიჭო, რა ქვია? კითხე შეჩე. ხო. Как тебя? Вот тебя зовут? მარია. აი ამო. ხო, მარია, მუჩი ხელისა შეჩემა იმენა ის არის ტუპისა. ესერი. ე, რა გაშვებ წევედი. ბიჭო, ეს რა ამბავი არის ჩემი ნენა რა იყოთ ბოლო. რანაირად უნდა დავждე ჩემ ამდენი მე მეგონა მეთქი შუაში ჩავაჯენ თქო და რაფერ აპა. გიძახე შენ ჩემა აღარ დავხვდები მარტო ვიყვან თავს იმან აღარ სადაც გინდა გამევიფე უკან რა ვიცი მე. კაი მიდი თუ გინდა ჩემ ვიყვან შენ ჩემო მე რა პრობლემა არის აი მეზარება კაცო. და რა თუ რანაირი გლახად იცი ყველაფერს. მომბრძანდით შემოუშვი ჯერ შემოუშვი რა იცი კაცია მაგი. მოდი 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 იდი იდი. რა ხო არა პროსტა იდი. მაიამო. მე უკვე რა შეიძლება რა უნდა გადაყვი ახლა ამადიე კიდე. მაშინ რა? რა გინდა? რაში? წადი შეჩემა.